თუ მაღალანაზღაურებად სამსახური გაქვთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ სტაბილურ სამსახურში მუშაობთ. ხშირად სწორედ იმ სფეროებში, სადაც ანაზღაურება მაღალი არის, უმუშევრობის მაღალი დონე ფიქსირდება. ეს ბიზნეს ინსაიდერმა დაწერა, რომელმაც საფინანსო საგანმანათლებლო კომპანია Bankrate-ის კვლევა გამოაქვეყნა. ამ კვლევამ დასაქმების ის სფეროები გაერთიანა, სადაც უმუშევრობის ყველაზე მაღალი დონე ფიქსირდება. ანუკა ჯოხაძემ გადაიკითხა მასალა და შეჯამებულ ინფორმაციას ახლა საქმიანდელის მაყურებელს მიაწვდის. ანუკა დილამშვიდობისა. ანა დილამშვიდობისა. საფინანსო საგანმანათლებლო კომპანია Bankrate-მა კვლევის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების 15,000-მდე კურსდამთავრებული გამოკითხა, რომლებიც 162 განსხვავებულ ფაკულტეტზე სწავლობდნენ. როგორც აღმოჩნდა, გამოკითხული ადამიანების საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით 55,000 ამერიკული დოლარი იყო, ხოლო უმუშევრობის საშუალო მაჩვენებელი 2.8%. უმუშევრობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ნავთობის სფეროში მომუშავე ინჟინრებს შორისაა. მიუხედავად იმისა, რომ საშუალო ანაზღაურება ამ სფეროში დასაქმებულებისთვის წლიურად 97,600 ამერიკული დოლარია, უმუშევრობის მაჩვენებელი მაინც 7.5%. როგორც კვლევაში ვკითხულობთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ნავთობ ინჟინერიის სფეროში დასაქმებული ადამიანების რაოდენობა 25,500 უტოლდება. მეორე ადგილზე კი რეიტინგში შემეცნებითი მეცნიერებისა და ბიოფსიქოლოგიის სფეროა. ამერიკაში ამ მიმართულებით საერთო ჯამში 17,400 ადამიანი მუშაობს. საშუალო ანაზღაურება კი 56,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. კვლევის მიხედვით ამ პოზიციაზე უმუშევრობის მაჩვენებელი 6.7%. 6%-ია უმუშევრობის დონე მედია სივრცეში. კვლევის ავტორების თქმით, კურსდამთავრებულებს შორის ეს სფერო დიდი პოპულარობით სარგებლობს. ქვეყანაში მედია სივრცეში დასაქმებულთა რაოდენობა 302,000 უტოლდება. ფაქტია, რომ პოპულარულია, მაგრამ რამდენად არის დათვლილი, ანუკა ამ კვლევაში საშუალო წლიური ანაზღაურება მედია სივრცეში დასაქმებულებისა? ანა, როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ამ სფეროში დასაქმებულების საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით 40,000 ამერიკული დოლარია. კიდევ ერთი პროფესია, სადაც უმუშევრობის მაღალ დონეს უჩივიან, თეატრის მსახიობობა, სადაც უმუშევრობის დონე 5.2%-ია. თეატრში მსახიობად ამერიკაში დაახლოებით 244,000 ადამიანი მუშაობს, რომელთა საშუალო წლიური ანაზღაურებაც 35,500 ამერიკული დოლარია. მაღალი ანაზღაურების მიუხედავად, რომელიც წლიურად დაახლოებით 99,000 ამერიკულ დოლარსაც კი უტოლდება, ამერიკაში ბევრ უმუშევარ მათემატიკოსა თუ პროგრამის შეხვდებით. ამ პროფესიით დასაქმებული ადამიანების რაოდენობა 17,000 აღწევს. უმუშევრობის დონე კი 4.5%-ია. ბაზრების მოთხოვნებიდან გამომდინარე იქნება სხვაობა ქვეყნებს შორის, მაგრამ მაინც თუ შეძელი და იპოვე საერთო, მაგალითად საქართველოსა და ამერიკულ ბაზარს შორის ყველაზე პოპულარული პროფესიების და ფაკულტეტების მიხედვით. ანა, ისევე როგორც საქართველოში საკმაოდ პოპულარულია საერთაშორისო ურთიერთობების მიმართულება ამერიკაშიც, რეიტინგის ბოლო პოზიციაზე სწორედ ეს სფეროა და ამ პროფილით ამერიკის შეერთებულ შტატებში დაახლოებით 158,000 ადამიანი მუშაობს. მათი საშუალო წლიური ანაზღაურება კი დაახლოებით 60,000 ამერიკული დოლარია. ამ სფეროს პოპულარობის მიუხედავად, კვლევის ავტორებს თუ დაუჯეროთ, კურსდამთავრებულების 3.9%-ი მაინც უმუშევარია. ამერიკაში უმუშევრობის დონე მაინც მინიმალურ მაჩვენებლებს აფიქსირებს. ფაქტია, რომ ჩვენთან პრობლემები ცოტა განსხვავებულია და საინტერესო იყო ამ ყველაფრის გათვალისწინებით ნამდვილად ამ სფეროების მიმოხილვა. მადლობა ანუკას საინტერესო თემების